ადამიანებს ტელეფონის დამტენი ყოველდღიურად ესაჭიროებათ, თუმცა ეს დამტენები ხშირად შეერთებული რჩება მაშინაც კი, როცა ამის საჭიროება არ არის. ამას გარდა სახლში მუდმივად უამრავი სხვა მოწყობილობაცაა დაკავშირებული ელექტროენერგიასთან. მაგალითად, ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ელექტროტექნიკას, როგორც სამსახურში, ისე სახლში, თუმცა ბევრი ვერ საზღვრავს იმას, რომ დემსკვიტაზე მოწყობილობის მუდმივად შეერთებამ შესაძლოა გარკვეული საფრთხეები გამოიწვიოს. მოქალაქეები ინტერვიუს დროს ამბობენ, რომ ისინი ადაპტერებს ჩვეულებრივ ღამიდან დილამდე ტოვებენ როზეტზე შეერთებულს. ჩვენ მაქსიმალურად ფრთხილად ვართ ამ კუთხით. როცა სახლიდან გავდივართ, ვრთავთ, რადგან შესაძლოა მისმა ხშირად დატოვებამ ხანძარი გამოიწვიოს. ხშირად ვტოვებ შეერთებულს, თუმცა ვიცი, რომ არაა სწორი. არადა ჩემ გარშემო რამდენიმე შემთხვევა იყო, როცა ამ მიზეზით ხანძარი გამოწვეულა. რაც არ უნდა დარწმუნებულები ვიყოთ, რომ არაფერი მოხდება, მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ. უნდა ვერიდოთ დენზე მუდმივად შეერთებას. დამტენის ადაპტერის დენცქვიტაზე დატოვების ჩვევამ შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული საფრთხე, მაგალითად გადახურება და ხანძარი. ამიტომ უკეთესი იქნება თავი ავარიდოთ მსგავს ჩვევას და დროულად გამოვიღოთ დამტენი როზეტიდან.